Zainte, tu cu inima națională vii tăriș dreș, emigrierea bolii să cartă udană. Tu cu engă câte zâlen să interesu gânz xade vor să pragetis tău robam. Tan găpurm da xeșe culle bădă, man da ușu axal gaz de bis, motxobis gădule bă. Și se da, șomiti motxobis gădule bă. Șeile bă, el nagaz detalii bă, am contractis am iuat tot tăzgo de bă. Cam o vikran te sășu ale bă ro, mi vechmarot emigrația este amstru, tăsfris mșur vede bă. Mem goni, ar mășle bă, sagaro să cumte să ministros, xemdoane lobit moxtam, contractis găpurm bă, să pragetis tăriș Da, mi-am gândit iar mesele, ba, xutas adgilzei, o să obar pirlul etapze. Tăm tăsșel, ba, cireadit mesele, odășel, ba, icotxasiu, xutas. Da, xob, da, imra odenu bis. Samușeau adgile bis cota, ico gam copili. Ropesie bis, sac ma odurcele, ico, ico sada, rogur sada zgospero, ico farmaceutica, ico șenebul, ba, inginerie. Chelul ne bisperoți cu toate mesele, ba nu. Să acum aud erti da, aud odată își vada să speroi. O să dăți ce uzliă, așa tot cât cartul de halga zertips. Și zgudul ico erti isram, odată cu tmeți slam de ico, slam de iaris. Să prin gătit pentru robi scurtidan, dar chel și culoare și da, pe exemplu, odată cu tmeți cel iaris, guari îmi aplican de bisar, omul episat surs, așa tot să prin gătit mușeau. Da, mecanismi rogori, cum știți, cum ar odată Cât minte să prângeți să avem să mușcăm, cât farmaceutii va tu, inginerii va tu, va cât profesii sunt materiale de mine. Am știut cuvașe, unde mi-am arătat să găru să acte să ministrez da, își așezăvni să prângeți să chiar este na, cu atât proctori bizgavli și am de arceven, tu pe drogul chte bai, nici aru au xan telema gura bai. Ai să congratulat, am văzut proșa găru să acte să ministrez. Europa, espirul de primă vale oba, s-a gărit să acționeze ministrul Siro, s-ar putea să urce și cu lebevit, convenție, vit, și era gribul, mie, mă rog, un milion și te-a spus, mă calac, s-a rămas dres, am atuim, s-a cerut evident, cam din ale uțe, s-a vorbit, mi-a dat bele, vartii, a spus, s-a cărit și s-a cărit, s-a cărit cu ministrul s-a aparat, s-a intrat, s-a cam o ehmă, vrând, i-a venit ideea, s-a cărit, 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 s Da, chiar și am tăcut, mă rog, urcă uite, Europa lui Sahem Tsupoe, Bicnevian este în Azie, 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 Arconis Taubazet, Snobebz. Aia am cutrit, diaspora bi sa ministru, tu are chartul, cine a sagat sa ministru, tam imar tebaši, tu e hmarebi tu, ikinan daum din ert, kuen, zoga diaspora bi sa ministru, sa mușaut, concretul problematic este ca zgota znaklebat e hevit. Vinc, anu, ahlap, ireps, zasula sa mușaut, sa zgorgaret, mat, mis, chuens, competenția, chuens, mizanci, grupe, psiarședis. Anu, tu am azi, iaris, aubari. Tu, cuei care sunt zasuli, hșire, iaris, în tuvarom, Mogu marta un chuen, situație, tahmare pe cei de bat samo ca o core este standard ca și revit, ragaz pasport, suada ga uita, ragaz ahșiri, opila și întoară, chuen mogu marta un, chuen și întoară, va ketept, astfel că, vad cobine pe samo ca o core este sta, nu, rad cum nu pita pe rad ce auzi, atmi mertu samo ca o core este sta, sam sa hore, sma grom, opila și întoară, pita pe chuen tanul tirdu, meri chuen, astfel că, organizeba subceptorul sau samo ca o core este, ma basuhi gasis, da, ehman, da, se șin. Sfata șor, zehla, cargirea mi ketiteva, Internetul s-a schimbat în ceva, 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 Da, anu aramat pasportul se xebar, aramat schiada schiada abute psica, da, bude bismat suba undat, roai gon arkivi dan turagat, sa internetit, şe uzliat, çam uzluilat, da, bine meşe uzlu xebla dat zgaagetan. Talenkar, talenkar, Titmis Ola Kwerndani, Oz Dahuti Kwerndani, Nen, Zustadrum Tkwat, da, Kwadam Ozoli, Gheorghe Vașadze, Samokal Korestris,
ხელმძღვანელი, რომელმაც, ანუ თუ არ მიშლება სექტემბერი დაასახელა, ანუ სექტემბრიდან ეს მომსახურება მათთვის იქნება შესაძლებელი. Ну, მე აქ მინდა დავამატო, რომ ნოტარიუსის შესახებ კანონში შევიდა ცვლილება, ძვირფასო ტელემაყურებლებო და ამ კანონში შეტანილმა ცვლილებებმა ნოტარიუსებს მისცა უფლება, რომ ინტერნეტის გამოყენებით, ასევე ერთგულ Skype-ის გამოყენებით, მიიღონ ემიგრანტი მოქალაქისგან თანხმობა ამა თუ იმ მოქმედების განხორციელებაზე. Ესე ძალიან ეფექტური ინსტრუმენტი შეიძლება გახდეს იმისათვის, რომ ჩვენმა მოქალაქეებმა, ვისაც ემიგრაციაში უჭირთ ცხოვრება, დღეს თავის საჭიროების გასაწყობად მიმართონ საქართველოს საელჩოს ან საკონსულოს. Იმის გამო, რომ საქართველოს სახელმწიფოს თუ არ ვთქვი, მხოლოდ 30 ქვეყანაში აქვს ოფიციალური დიპლომატიური დაწესებულება, სადაც ვთქვათ, ფიზიკურად არის განთავსებული ჩვენი დიპლომატები, ხოლო იცით, რომ 30 ქვეყანაში განთავსება ეს არ ნიშნავს, რომ დიპლომატიური დაწესებულება არ ფუნქციონირებს სხვა ქვეყანაში, უბრალოდ გადაფარვის პრინციპით მოქმედებენ, როცა რამოდენიმე ქვეყანაში გადაფარავს, ვთქვათ, საელჩო და საკონსულო თავის საქმიანობას და ინტერნეტის მეშვეობით ფაქტიურად ნოტარიატებს მიეცათ უფლება, ნოტარიუსებს მიეცათ უფლება ნოტარიუსთა შესახებ კანონის თანახმად, რომ მიიღონ თანხმობები. Ნიკა, ალბათ სამუშაო დაწყებასთან დაკავშირებით ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი საკითხი, როგორც არის თქვა ჯანმრთელობის მდგომარეობის თაობაზე ან შრომითი ბიოგრაფიის თაობაზე ინფორმაცია. ყოფილასთი მომართვები თქვენთან, რომ თქვა, ეს ცნობები შრომით ბიოგრაფიის თაობაზე ან შრომის წიგნაკის თაობაზე დამოწმებული, გადაგზავნილი ყოფილიყო, თუ ძირთად ახან ჩვენი ემიგრანტები არაკვალიფიციურ სამუშაოზე საქმდებიან, არაკვალიფიციურ სამუშაოში მეგულისხმობს სამუშაოს, რომელიც დიდ ინტელექტუალურ დანახარჯებს არ მოითხოვს, ამ ტიპის ინფორმაციაზე მოთხოვნილება არ არის. სიმართლეა, რომ ჩვენთან მსგავსი არ შემოსულა, რომ შეიძლება პირდაპირ ჯანდაცვის სამინისტროში ან სხვა უწყებებში ყოფილა პირდაპირ დაკავშირება ჩვენთან, ესეთი არ მახსენდება. პრინციპში მე იანვრიდანა ვარ ჩვენ ახალი საყოს ხელმძღვანელობა უწყებას იანვრიდან, მე ეს პრაქტიკაში არ მახსოვს, რომ ესეთი ცნობა შემოსულიყოს განცხადება პროფესორ. კეთილი, შემდეგი საკითხი. ეს არის ბავშვების თემა, ძალიან აქტუალური თემაა. თქვენ იცით, რომ როგორ წესი ემიგრანტი ჯერ მიდის მარტო ან ქალი ან კაცი და მერე ცდილობს თავისი შრომითი მოწყობის პრობლემის გაწყვეტის შემდეგ წაიყვანოს აქედან თავისი ოჯახი. და აქ ხშირად ვაწყდებით პრობლემას, რომ უჭირთ წაყვანა მეუღლეს ან უჭირთ წაყვანა ბავშვების. აქ რას ვაკეთებ დიასპორების სამინისტრო ან იგივე საგარეო საქმეთა სამინისტრო თუ ხართ საქმის კურსში, რომ მივეხმაროთ ჩვენ მოქალაქეებს? Ну, ეს ოჯახი არ დაინგრეს და რეალურად მათ შეუწყოთ ხელი. ეს პირველ რიგში დამოკიდებულია იმ ქვეყნის კანონმდებლობაზე, სადაც ჩადიან. თუ ის ქვეყანა არ აძლევს საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, წაიყვანოს ოჯახის ახლობელი და ახლონათესავი, ჩვენ ამას, ჩვენი სახელმწიფო ამას ვერ გააკეთებს. და ზოგ ქვეყანაში არის ეს გამარტივებული, თუ იქაური მოქალაქე ხდები, შენი ნათესავისთვის და ახლობელისთვის და ოჯახის წევრისთვის მარტივდება იმ ქვეყანაში ჩასვლის წესიც და იქაური მოქალაქეობის მიღების წესიც. Და ჩვენ ასე ვთქვათ, ან მესამე ქვეყანაზე გავლენას ვერ ვიქონიებთ, რომ ეს გამარტივდეს. მაგრამ თუ მოქალაქე გახსნა ნიკა, ისაც გადის ჩვენი იურისდიქციის საზღვრებიდან და ჩვენ სახელმწიფოს უკვე აღარც აქვს მასზე მზრუნველობის და მოვალეობის მოვლის მოვალეობა, მაგრამ მე ვსაუბრობ იმ ემიგრანტებზე, რომელი ემიგრანტებიც ლეგალურად არიან წასული საქართველოდან. თქვენ ძალიან საინტერესო განცხადება გააკეთეთ ჩვენი გადაცემის შესავალში, რომ მოუწოდეთ ჩვენს ემიგრანტებს მაინც გაიარონ რეგისტრაცია საქართველოს საკონსულოებში და ეს არ გახდება. მაგრამ თუნდაც ისინი იყვნენ არალეგალურად ჩასული ამ ქვეყანაში, მათ დაბეზღების ამ ინფორმაციის მიწოდების წყარო. მაშინ ისთვის შეკითხვა, რატო გჭირდება თქვენ მათი რეგისტრაცია იქ, რატომ გააკეთეთ ამ ტიპის მოწოდება, რა მიზანს ემსახურება? Ანუ რომ სახელმწიფოს მაქსიმალურად, ანუ რა არის ჩვენი მოვალეობა, რომ დიასპორის საკითხებს სახელმწიფო მინისტრს აპარატის, რომ მაქსიმალურად მათი პრობლემები განიხილოს, მათი პრობლემები გადაწყვიტოს და თუ კი ჩვენ ეს ადამიანი უკვე კონტაქტებს ჩვენს, ასე ვთქვათ, საინფორმაციო ბაზაში არის, ვიცით, რომ რა აწუხებს, ასე ვთქვათ, უფრო იოლია ჩვენთვისაც ურთიერთობა. და ჩვენ თვითონ პროექტებსაც რო ვახორციელებთ, იგივე კულტურის სფეროში რაღაც ანსამბლებს ვეხმარებით უცხოეთში მოღვაწე, იქ რაღაც გვინდა ვიზიტები გავაკეთო და შეხვედრებზე, რაც შეიძლება მეტი ქართველი და ჩვენი თანამემამულე იყოს მოსული. ამიტომ ეს ინფორმაცია რო გვაქვს, რო სიტყვაზე იტალიაში არის 5000 კაცი, მაგრამ რეალურად არის თქვა რეგისტრაციაში 2000, ჩვენ ანუ ამ ადამიანებს უკავშირდებით 2000, მაგრამ გვინდა რომ 5000-ს დავუკავშირდეთ და ყველას მივაწვდინოთ ხმა. ამიტომ მათ საკონტაქტო ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს,
Matușa este cargi, iar vechmare bitmere, ac urtiertobași, anu, sinearț, de bine, ce sașoale, urtiertobe, sacartovul ăsta, nu promarti, de bine, urtiertobe, da. Am mitom mati registrația sa, constituitul sa, care o sa, cum te sa, ministru, dar tu nebul, tau și miznevi, se cam hurțele, bada, tau și se asupra funcției, cam hurțele, bă, pro, eu la ce uți, iar odisat, sa, cum sunt lepși, iar ea ne sa. Cargi, cargi, informații, acum vreau, erti rame, unde e, cu asta, nicarom. Cu at italis magaliti accentat, cu at pirobiti magaliti, cu at hoti tasi cat sedan oria ore tasi registrei uam legalul timp copil, xor sa amit tasi misgam ara legalul a chavi de amisgamu artgeba sa consulor registrația ze.